ჩვენ ვიცით რომ არაბობა საქართველოში დაიწყო 653 წელს. არაბები როდესაც შემოვიდნენ საქართველოში, იმდენად ძლიერები იყვნენ, იმდენად ძლევამოსილები იმ დროისათვის, იმდენი სახელმწიფო ჰქონდათ უკვე დაპყრობილი, რომ ქართველებმა ითათვირეს და გადაწყვიტეს, რომ მათ ამ ბრძოლას არავითარი აზრი არ ექნებოდა, უამრავი ქართველი დაიღუპებოდა და მაინც დაიპყრობდნენ. ამიტომ ბრძოლის გარეშე დანებდნენ მათ. ოღონდ ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად, არაბებთან ხარძლივი მოლაპარაკების შედეგად მიაღწიეს დაედოთ ის ხელშეკრულება, რომელიც მათთვის არ იქნებოდა დიდი უბედურებისა და დიდი ბოროტების მომტანი მათი აზრით. არაბების გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ ძლიერად არ იყვნენ დამკვიდრებულები და ფესვგამდგარნი კავკასიაში, ჯერ კიდევ ჩრდილო კავკასია დასაპყრობი ჰქონდათ, არაერთი სხვა სახელმწიფო, ამავე დროს არ ჰქონდათ სახელმწიფოებრივი მართვის გამოცდილება, ამიტომ დათანხმდნენ ხელშეკრულებაში იმ პირობებს, რაც ქართველებმა წაუყენეს და აი კონკრეტულად რა პირობებზეა საუბარი. ესე იგი, არაბებმა უთხრეს აი ამ ხელშეკრულებაში წერია ქართველებს, რომ ისინი არ ჩაერეოდნენ მათ სარწმუნოებრივ საქმიანობაში, მათ ეგნებოდა თავისუფალი ნება, რომელიც სარწმუნოებას უდოდათ ის აერჩიათ. ამავე დროს ხელშეუხებელი და დაცული იქნებოდა ქართველთა, ანუ ქრისტიანთა ეკლესია, მონასტრები და ქართველთა სიცოცხლე. სამაგეროდ ქართველებს რა მოეთხოვებოდათ არაბების მიმართ? აუცილებლად უნდა გადაეხადათ ხარკი, როგორც საადგილმამულო, ასევე საკონლო, ანუ ოჯახს უნდა გადაეხადათ თითო დრახკანი. გამომდინარე იქიდან, რომ თუ ოჯახები შეერთდებოდა, მაინც ერთ დრახკანს გადაეხდიდნენ, ხელშეკრულებაში ჩაწერეს, რომ უფლება არ ჰქონდათ ქართველებს ოჯახების გაერთიანების. მიხდით? რომ ნაკლებად დასწოლოდათ ეს ხარკი. სამაგეროდ ქართველებმა ამ ხელშეკრულებაში მიაღწიეს იმას, რომ არაბებს არ ჰქონდათ უფლება ქართული ოჯახების დანაწევრების, რომ უფრო ბევრი დრახკანი გადაეხადათ ქართველებს. ამან როგორც ერთ-ერთი დიდი მეცნიერი წერს, გარკვეულწილად ხელი შეუწყო იმას, რომ ესე იგი, გამომდინარე იქიდან, რომ ოჯახები არ ნაწევრდებოდა, ოჯახი ხომ მრავლდებოდა და ის ტრადიციები, ის წესჩვეულებანი საყოფაცხოვრებო იქნებოდა, კულტურული იქნებოდა თუ რელიგიური, ხო? ამის შენარჩუნება ხდებოდა. აი დღეს მაგალითად მემკვიდრეობითობა გარკვეულწილად წყდება საქართველოში, იმიტომ რომ ბებია პაპები ცალკე ცხოვრობენ, შვილები ცალკე, შვილიშვილები ცალკე და ეს წყვეტა ხდება ფაქტობრივად იმ ტრადიციების გადაცემის, იმ ზნეჩვეულებების, რაც ჩვენს ბებია პაპებს ჰქონდათ, შვილიშვილები ბებია პაპების გარეშე იზრდებიან. მაგალითად, შვილიშვილი, რომელიც ხედავს თავის დაღლილ ბაბუას, რომელსაც ჩაეძინა და უყურებს თავის ბაბუას, რომელსაც უყურებს წლების განმავლობაში და უყვარს, ბუნებრივია, რომ ასე არ დატოვებს მთლებარეს თუ ჩაძინებულს, მივა და რაიმეს თბილს დაახურებს, რომ არ გაცივდეს. ეს ბავშვი უკვე სხვანაირი გაიზრდება. და დღევანდელი ბავშვები სამწუხაროდ იმ ცოდნას, იმ გამოცდილებას, იმ ტრადიციებს, რაც ჩვენს დიდებულ ბებია ბაბუებს აქვს, სამწუხაროდ აღარ გადაეცემა. წყვეტა. ეს არ ხდებოდა იმ დროინდელ საქართველოში და ეს ერთი მხრივ დიდი სიკეთე იყო. თავის მხრივ ქართველებს ევალებოდათ მასადამე გადაეხადათ ეს ხარკი და ამავე დროს თუ რომელიმე არაბი ჯარისკაცი მეომარი ჩამორჩებოდა თავის რავს, ქართველები ვალდებულები იყვნენ, რომ აი მისთვის ეპატრონათ, მიეყვანათ უახლოეს სადგომამდე, სადაც არაბები იყვნენ, დაეპყრებინათ და თუ შეუმოსავი იყო, შეემოსათ. ამ გადასახადის გარდა ქართველებს ევალებოდათ გარკვეული ბეგარა გადაეხადათ, ეს დაწესებული იყო ხიდების მშენებლობისათვის, გზების გაყვანისათვის და ეს ყველაფერი ერთმანეთს ემატებოდა. მაგრამ ქართველებს იმდენად უხაროდათ, რომ ისინი მათ შინაურ საქმეებში არ ერეოდნენ, სარწმუნოებრივ საქმეებში არ ერეოდნენ, ეს დიდად ახარებდათ იმ დროისათვის მათ.
მაგრამ გადიოდა წლები ამასობაში არაბები გაძლიერდნენ, კიდევ უფრო მეტი სახელმწიფო დაიპყრეს მატერიალურადაც, საბრძოლო ხელოვნების თვალსაზრისითაც და თანდათან დაიწყეს გადასახადების მომატება. რაც უფრო მეტად ემატებოდათ გადასახადები, მით უფრო მეტად უჭირდათ ქართველებს ამ გადასახადების გადახდა. და იყო ისეთი მმართველიც, ერთ-ერთი სომეხი ისტორიკოსი წერს სომხეთში, რომელიც აგრეთვე დაპყრობილი იყო, ერთ-ერთი მმართველის დროსო, ესე იგი, არათუ ერთ ოჯახს ახდევინებდა ის მმართველი. აი სახელმწიფო ნებაზე რო იკითხეთ თქვენ, რა ეკლესიის უფლებებს დაიცავდა, ხო? ის მმართველი ოჯახში ყოველ წევრზე ახდევინებდა და ამავე დროს აღწერებს ატარებდნენ, დემოგრაფიულ აღწერებს. აი, რამდენი ადამიანი ცხოვრობდა, რომ განესაზღვრა, რამდენი ოჯახი იყო და რამდენ ადამიანს უნდა გადაეხადა, ხო? გადასახადი ახდევინებდა გარდაცვლილებისთვისაც. იმ ოჯახში, ვინც გარდაიცვალა, იმ გარდაცვლილების სახელზეც უნდა გადაეხადათ ხარკი. აქედან გამომდინარე, სულ უფრო და უფრო გაუსაძლისი გახდა ქართველთა ცხოვრება, გაღატაკდნენ. ამავე დროს თანდათანობით დაიწყეს შინაურ საქმეებში ჩარევა და ისეთ ძლიერებას მიაღწიეს უკვე, ეს მეთოდურად ხდებოდა მიზანდასახულად და მიზანმიმართულად, რომ უკვე ერისთავებსაც კი თვითონ ნიშნავდნენ, ხოლო მე-19 საუკუნეში იმდენად გაძლიერდნენ, წარმოვიდგინეთ 400 წელი იყვნენ საქართველოში. იმდენად გაძლიერდნენ, რომ ერისთავობა საერთოდ გააუქმეს, თვითონ მართავდნენ ქართლს. დასავლეთ საქართველო ამ დროისათვის მადლობა ღმერთს ბიზანტიის გავლენის ქვეშ იყო და როცა აბო-თბილელი გადავიდა ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრეთ დასავლეთ საქართველოში გაოგნებულია იმ ჯოჯოხეთიდან, რომელშიც ის იმყოფებოდა, მიწიური ჯოჯოხეთიდან უცბად აღმოაჩინა, რომ სადღაც მიწიურ სამოთხეში აღმოჩნდა, სადაც ქრისტიანებს არ დევნიან და ცხოვრობენ ისე, როგორც მათ სურთ, ანუ ქრისტიანულად, ქრისტეს მიხედვით. აი ამ დროისათვის, როდესაც უკიდურეს სიღატაკეს მიაღწია ქართველთა მატერიალურმა, ეკონომიურმა მდგომარეობამ, ფაქტიურად ფსკერზე დავიდა, ბევრი ვერ უძლებდა ამას და იძულებული იყო დაეტოვებინა აღმოსავლეთ საქართველო, ან ჩრდილოეთ კავკასიაში, ხაზარეთში გადასულიყო, ოღონდ მცირე ხნით რჩებოდნენ და იქიდან მერე გადადიოდნენ დასავლეთ საქართველოში, ძირითადად აფხაზეთში, რომელიც რა თქმა უნდა საქართველო იყო, ან პირდაპირ ახერხებდნენ, რომ გადასულიყვნენ დასავლეთ საქართველოში, რათა თავისი სარწმუნოება დაეცვათ, მატერიალური მდგომარეობა რამდენადმე გამოესწორებინათ, იმიტომ რომ თავიანთი შრომის ნაყოფი მთლიანად მათი დამპყრობლების ხელში გადადიოდა. და ამავე დროს, როდესაც დაპყრობილია ქვეყანა, როდესაც მატერიალური, სოციალური, ეკონომიკური მდგომარეობა უმძიმესია, როდესაც სარწმუნოებაზე იზრდება დაწოლა და იმ ზღვრამდე მიდის უკვე ქართველი არაბების პოლიტიკა ეს იყო, მე არ ვერევი შენ სარწმუნოებაში, გადაიხადე გადასახადები, მაგრამ როდესაც გადასახადები იზრდება და ვეღარ იხდის, მე ასეთი მიმართვა აქვთ მათ. ჩვენ თქვენ სარწმუნოებას არ ვეხებით, მაგრამ თუ გსურს, რომ შენ მიიღო დიდი უპირატესობანი, მიიღო დიდი შეღავათები, არა ჩვენი ძალდატანებით, არამედ შენინებიდან გამომდინარე, მაშინ უარყავი სარწმუნოება გამახმადიანდი. და ხელშეკრულებაში ესეც ეწერა, რომ ჩვენ ქრისტიანებს ხელს არ ვახლებთ, არ ვდევნით მათ, მაგრამ თუ რომელიმე ქრისტიანი მაჰმადიანი გახდება, აი უკვე ამის შემდეგ ის სიკვდილით დაისჯება. ამიტომ იყო აბო-თბილელის მდგომარეობა და მისი ცხოვრება საქართველოში საშიში, ვიდრე ის მაჰმადიანი იყო, არავინ არ დევნიდა, ხო, ბუნებრივია. საღვთო ჟულს სწავლობდა, ჟულისოდნებთან ჰქონდა ურთიერთობა, ეკლესიაში შედიოდა, წირვებსაც ესწრებოდა, მაგრამ მის ჯერ არ იყო მონათლული, მაგრამ როცა მოინათლა, უკვე მისი ყოფნა არ ყოფნის საკითხი დადგა და ამის შესახებ შევეცდებით ჩვენ დღეს ვისაუბროთ. და როდესაც აბო-თბილელი მოწამებრივად აღესრულა, აი ამ გარემოებას, ამ ფაქტს ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა იმდროინდელი ქართველობისათვის, იმიტომ რომ აი როგორც იოანე საბანიძე წერს, ქართველები ირწეოდნენ, ვითარცა ლერწამნი ძლეულნი ქართაგან.
ეს ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც ჯერ კიდევ სარწმუნოებაში იდგნენ, მაგრამ ირყეოდნენ. ვითარცა ლერწამი, მაგრამ დიდი ნაწილი აღარ ირყეოდა, იმიტომ რომ გამახმადიანდა. და გამახმადიანებისათვის, მახმადიანიზაციისათვის ქართველი ერისა ძალიან ბევრ საშუალებას იყენებდნენ ისინი საჩუქრებს, ქრთამებს, ჯილდოს, მზაკრობას, სიცრუეს, ფლიდობას, ქადაგებას, აი დღეს რო აგიტაცია პროპაგანდას უწოდებენ, მათ არ ქონდათ ის ტექნიკური საშუალებები, რაც დღეს გააჩნიათ მათ, ვინც ქრისტიანობის წინააღმდეგ ქადაგებდნენ, ბუნებრივია, ისინი გამოიყენებდნენ, მაგრამ იმ დროისათვის რა ასე ვთქვათ, ტექნოლოგიებიც იყო ზეპირი, ყველაფერს იყენებდნენ და ძალიან ბევრი ქართველი ვერ უძლებდა ამ ესე იგი ძალდატანებას, ძალმომრეობას, ამ ტერორს, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური იქნებოდა თუ ეკონომიური და აქედან გამომდინარე ყავდათ რა შვილები და მათ სიცოცხლე საფრთხე ექმნებოდა სულიერ სიკვდილს ამჯობინებდნენ რომ ფიზიკურად მაინც გადარჩენილიყვნენ და ცოცხლები ყოფილიყვნენ. ესე იგი ჩვენ სარწმუნოებას ძალიან დიდი საფრთხე დაემუქრა იმ დროისათვის. და ქართველები ცხოვრობდნენ აპოკალიფსური ცნობიერებით. ისინი ფიქრობდნენ, რომ ახლო არ ჟამი ქვეყნიერების აღსასრულისა. და შემთხვევით არ არის იოანეს აბანეზე ჩვენ ამოვიკითხავთ მე იმ ადგილს ამბობს, რომ შემოკლებულია დრო. შემოკლებულია დრო აქ ვინც ეკლესიური ადამიანი ბრძანდებით უცილებლად გაგახსენდებათ წმინდა მათეს სახარებიდან, როდესაც იესო ქრისტე მეორედ მოსვლის წინა ნიშნების შესახებ საუბრობს და ამით პასუხს მოციქულებს, როდის იქნება ეს და ქრისტე ეუბნება, რომ ეს არ იციან არც ეციურმა ანგელოზებმა, ეს არ იცის არც კაცისამ, როდის მოვა უფალი, როდის იქნება მისი მეორედ მოსვლა, ეს იცის მხოლოდ ღმერთმა. მაგრამ ჩამოუთვლის ნიშნებს და როცა ეს ნიშნები დაიწყებს აღსრულებას, თქვენ ნუიფიქრებთ, რომ ეს აღსასრული არამედ ეს არის დასაწყისი დასასრულისა, მაგრამ დასაწყისიდან დასასრულამდე რა დრო და მანძილი იქნება, ამის შესახებ არავინ არ უწყის. ეს შეიძლება გაგრძელდეს 10 წელი, 100 წელი, 200 წელი. აი მაგალითად, როდესაც წარღვნის წინა პერიოდში ნოეს მეშვეობით უცხადებს ხალხს ღმერთი, რომ თუ არ შეინანებენ, თუ ჭეშმარიტების გზას არ დაადგებიან, მაშინ წარღვნის წყლებ ქვეშ დაიფარებიან. თვითონ ნოემაც არ იცოდა ეს რამდენ ხანს გაგრძელდებოდა, ის 120 წლის განმავლობაში უხადაგებდა წარღვნის წინა დროინდელ კაცობრიობას, რომლებიც ერთიანად როგორც დღეს თითქმის თხევიდან ტერფამდე ცოდვებში იყო ჩაფლული, რომელთა გადმოცემა ზეპირად არ შეიძლება. და როდესაც აბო თბილელი ეწამა და მოწამებრივად აღესრულა ჩემო ძვირფასებო, იმ დროს ქართლის კათალიკოსი გახლდათ, ეს 690 წლებშია დაწერილი მერვე საუკუნის ბოლო მეოთხედში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით აბო თბილელი ეწამა 686 წლის 6 იანვარს და სამუელ კათალიკოსი ქართლისა გარდაიცვალა დაახლოებით 690 წელს. ანუ თუ გარდაიცვლებოდა, ხო ვეღარ მისწერდა ხო წერილს და აბო თბილელი რომ მოწამებრივად აღსრულებულია უკვე არის ამ ნაწარმოებში მოცემული, მაგრამ აი ამ პერიოდშია დაწერილი. და ქართლის კათალიკოსმა ძალიან შორჭრეტელმა ადამიანმა დაინახა, რამდენად დიდი მნიშვნელობა ექნებოდა ქართველი ერის სულიერი და სარწმუნოებრივი და ეროვნული გამოღვიძების თვალსაზრისით აბო თბილელის ცხოვრების აღწერა. საერთოდ წმინდანთა ცხოვრება უნდა აღიწეროს, რომ მისაბაძი იყოს ეს მომავალი თაობისათვის. მაგრამ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, როდესაც საქართველოში ქართულ მიწაზე, როდესაც ქართველნი ირყევიან, ვითარცა ლერწამნი ძლეულნი ქართაგან, როცა უმრავლესობა ტოვებს სარწმუნოებას, ზურგს აქცევს, მახმადიანდება, როცა ქართველთა ნაწილი გარბის საქართველოდან, ამ დროს არაბეთიდან დამპყრობელი ქვეყნის შვილი ჩამოდის, ყოფილი მახმადიანი, ინათლება ქრისტიანად და ქრისტესთვის მოწამებრივად აღესრულება. აი დიდებული მაგალითი გამომაფხიზლებელი ქართველი ერისა, რომელსაც მიმართავს იოანეს აბანეზე, შენ 500 წელია რაც ქრისტიანი ხარ და ქრისტე დაივიწყე.
ამ არაბმა ადამიანმა კი ქრისტეს შესახებ არაფერი არ იცოდა, ჩამოვიდა საქართველოში, მოინათლა ქრისტესთვის და აღასრულა ცნება უფლისა, ვისაც დედა ან მამა და ან ძმა ჩემზე მეტად უყვარს, ის არ არის ჩემი ღირსი და ვინც მე მაღიარებს აქ დედამიწაზე ადამიანების წინაშე, მეც ვაღიარებ მას ზეციური მამის წინაშე საშინელ სამჟაროზე და ვინც მე უარყოფს აქ დედამიწაზე ადამიანების წინაშე, რაც ქართველთა მნიშვნელოვანი ნაწილი აკეთებდა და აკეთებს დღესაც, მეც უარყოფ მას საშინელ სამჟაროზე საყოველთაო აღდგომისას ღვთის წინაშე. ამიტომ აბოთბილელის ცხოვრება უნდა დაიწეროს უტყუარობითა და ჭეშმარიტებით, არაფერი არ უნდა იქნას გამოგონებული და ეს უნდა იყოს დაიდოს ეკლესიებში, როგორც იოანეს აბანეძე ამბობს, რათა მომავალ თაობებს მისაბაც მაგალითად გადაეცეს და ჩვენ წინაპრები ვიზღვაძავდნენ, რატო იწერებოდა წმინდანთა ცხოვრება, აი გამოდის ახლა წიგნები წმინდანთა შესახებ, გამოდის პატერიკები, მამათა ცხოვრება, სვინაქსარებია, თვენი და სხვადასხვა, მაგრამ ვინ კითხულობს ამ წიგნებს? დღეს წმინდანების ნაცვლად ჩვენს ბავშვებს სრულიად სხვა ეგრეთ წოდებული წინ წლებში წმინდანები ყავთ მისაბაც მაგალითად. შედით თანამედროვე ახალგაზრდების ოთახებში, რომელიც მათ ეკუთვნით, ვისი სურათებია გამოკიდებული, თუ შეხვდებით იქ რომელიმე ჩვენი დიდი წინაპრის სურათს. გამონაკლისები არსებობს, რა თქმა უნდა. ვისი სურათები უკიდიათ, ესე იგი, აი, ვინ არიან, რა ბიოგრაფია აქვთ, რას აკეთებენ, რას შთააგონებენ თავიანთი სიტყვებით, საქმეებით, სიმღერებით, თუ ქმედებებით ჩვენს ახალგაზრდებს. მე-20 საუკუნეში ბოლშევიკების დროს იდეალები ვინ იყვნენ? იყვნენ სტახანოველები, იყვნენ ვინც რაც შეიძლება მე მათ შრომას კი არ უგულებელყოფ, მაგრამ იდეალებად და წმინდანებად სახავდნენ, ვინც ყველაზე ბევრ ჩაის მოკრებდა, ვინც ასრულებდა აი ამ დავალებას პარტიისას, დედას მოუკლავ, მამას მოუკლავ მამას, მოუკლავ დედას ზუსტად არ მაქვს, თუმე პარტია მიბრძანებს ამას. აი პავკა მოროზოვის ფენომენი, ხო გახსოვთ თქვენ? დასმენა და ასე შემდეგ. და ეს წმინდანთა წიგნები სწორედ იყო ის წიგნები, რომელში გადმოცემულ წმინდანთა ცხოვრებას ბაძავდნენ შემდეგ ის ქართველები, რომლებიც ან რწმენა შერყეულები იყვნენ და რწმენაში გამტკიცდებოდნენ, ან ურწმუნოები იყვნენ და იმ ადამიანის ცხოვრების გაცნობის შედეგად სარწმუნოებისაკენ მოექცეოდნენ. შემთხვევითი არ გახავთ ის ფაქტი, როდესაც შუშანიკი სტოვებს სასახლეს, თან მეაქვს სახარება და წიგნი წმინდანთა ცხოვრებისა რის შესახებად ჩვენ ვისაუბრეთ. შუშანის წმინდანთა ცხოვრებანი რომ არ ეკითხა, როგორ ეწამებოდნენ ისინი ქრისტესათვის, ისეთ სიმტკიცესა და სიძლიერეს სარწმუნოებაში სხვა მხრივ ვერ მიაღწევდა. იმისათვის რომ ის დიდი ღვაწლი აღესრულებინა, რაც თქვა წმინდა დიდმოწამე შუშანიკმა აღასრულა, აუცილებელი იყო ლოცვაც, მარხვაც, მუხლდრეკანიც, მუდმივი აღსარება, მუდმივი ზიარება, წმინდანთა წიგნები, რომელთაც კითხულობდა, განუწყვეტობდა, რა თქმა უნდა, სახარება, ანუ ღვთის სიტყვა, რითაც ის საზრდოობდა და იკვებებოდა. და ამავე დროს ფსალმუნებდა. იმიტომ რომ შუშანიკმა ძალიან სწრაფად შეისწავლა 150 ფსალმუნი, ისევე როგორც თქვათ, ფსალმუნები სიყრმიდანვე შეისწავლა და შეითვისა წმინდა გრიგოლ ხანძთელმა. და ჩვენს დღევანდელ რეალურ ვითარებას თუ გადავხედავთ, ჩემო ძვირფასებო, უმძიმესი მდგომარეობაა აი ამ თვალსაზრისით, ქართველი ხალხის სული ნელ-ნელა იქცევა იმ სულიერ უდაბნოდ, სადაც ღვთის სიტყვა არ ხარობს. არ იკვებება ღვთის სიტყვით, არ ყურდება ღვთის სიტყვით. და ქრისტე კი გვეუბნება, არა პურითა ერთითა ცხონდების ყოველი კაცი, არამედ ყოველი სიტყვით, რომელიც ღვთის პირიდან გამოდის. ადამიანს ცხოვრებისათვის და ცხონებისათვის სჭირდება არა მარტო ის, რაც ადამიანს ფიზიკური არსობებისათვის სჭირდება, ანუ არა პურითა ხოლო ერთითა ცხონდების კაცი, არამედ ყოველი სიტყვით, რომელიც ღვთის პირიდან გამოდის და ღვთის პირიდან რა სიტყვებიც გამოვიდა, ეს არის წმინდა წერილში მოცემული. და წმინდა წერილი არის დღევანდელი ქართველების, როგორც იტყვიან ხოლმე, სამაგიდე წიგნი, ყოველდღიური საკითხავი წიგნი, საზრდო არის ღვთის სიტყვა დღევანდელი ქართველისთვის.
არის ის, რასაც ის ლოცვაში ითხოვს მისთვის. პური ჩვენი არსობისა მომენტ ჩვენ დღეს. ჩვენ როცა არსობის პურს ვითხოვთ, უპირველეს ყოვლისა ხო თვით ქრისტეს ვითხოვთ, რომელიც ამბობს, მე ვარ პურის სიცოცხლისა ზეციდან დედამიწაზე ჩამოსული, ვინც ამ პურს შესჭამს, მას ექნება საუკუნო, ანუ დაუსრულებელი მარადიული სიცოცხლე. და წმინდა წერილში ყოველი სიტყვაში, ყოველი სიტყვის მიღმა თვით ქრისტეა და აი ამ სიტყვით, ანუ ქრისტეთი ვიკვებებით. ზიარების საიდუმლოში ქრისტეთი ვიკვებებით ჩვენ. როდესაც ვკითხულობთ წმინდა მამათა თხზულებებს, სულიწმინდის მადლით ვიკვებებით და საზრდოობთ, ჩვენში სულიერი ფერისვალება ხდება და ვიზრდებით, ანუ ვხარობთ უფლისა მიმართ. აი ჩვენს ბატონ ლექს ოგელაშვილს უყვარს, მეც მიყვარს გრიგოლ რობაქიძე. გრიგოლ რობაქიძე ხსნის, აი ქართველებს უყვარ დღეს, გაიხარე, ერთმანეთს რო ეუბნებიან. საოცრებაო ქართველებსო სიტყვის როგორი გრძნობა აქვთო. აი მაგალითად მცენარეს რომ უყურებს, რომ იზრდება, ასე კი არ ამბობს, იზრდებაო, ხარობსო. იზრდება, ზევით იზრდება. ადამიანის უნდა ხარობდეს, ანუ იზრდებოდეს უფლის მიმართ, ზეციური სასუფეველის მიმართ და როგორ გაიზრდები, ანუ როგორ გაიხარებ შენი სული და როგორ გაიზრდები და ამაღლდები ზეციური სასუფეველის მიმართ, თუ შენს სულს მუდმივად არ დააპურებ აი ამ ღვთის სიტყვით, რომლითაც მუდმივად პურდებოდა თვით აბო თბილელი და არა მარტო პურდებოდა, არამედ ერთ-ერთი საუკეთესო მხარდაგებელი ციკლი, რასაც ჩვენ ვნახავთ აუცილებლად. ეხლა ეს სამუელ კათალიკოსი წერს, მთლიანად რა თქმა უნდა არ წაგიკითხავთ, ფრაგმენტებს ამოგიკითხავთ. ნახეთ? ქართულად თანამედროვე ქართულად. მე ქართლის კათალიკოსი სამუელიო წერს იოანე საბანიძეს წერილს. ესე იწყება წერილი იოანესი აბო თბილელის მეგობარი იყო იოანე საბანიძის მიმართ და მე იოანე საბანიძის პასუხია სამუელ კათალიკოსის მიმართ. რატომ წერს ახლა მას? როგორ ჩანს, იმ დროისათვის ბევრი შესანიშნავი მწერალი იქნებოდა, მაგრამ ყველაზე საუკეთესო ჩათვალა, რომ დაეწერა იოანე საბანიძეს. რატომ? რა თვისებებით გამოირჩეოდა? ის იყო კაცი, ღვთივმიმადლებული ცოდნის მქონე საღვთო წიგნებისა და მოწადინებული ღვთისმსახური. განა ყოველი ჩვენთაგანი ღვთისმსახური არ უნდა ვიყოთ. აი მაგალითად იესო ქრისტე, როდესაც მიყავთ ტაძარში 40 დღის რო გახდება, სვიმეონ მიმრქმელი და ანა წინასწარმეტყველი რო შეეგებებიან, ანა წინასწარმეტყველის შესახებ, რომელიც აგრეთვე დაამოწმებს, რომ ეს ყრმა ჭეშმარიტად მესიაა, ქრისტეა, ვისაც ელოდებოდა ისრაელიელი საუკუნეების განმავლობაში, მის შესახებ ნათქვამია, რომ ანა წინასწარმეტყველი ლოცვით და მარხვით ემსახურებოდა ღმერთს. ესე იგი, შენ ქრისტიანო ადამიანო, თუ გულმოდგინედ მარხულობ, ისე როგორც ეკლესია გვასწავლის, თუ გულმოდგინედ ლოცულობ, შენ ღვთისმსახურებაში იმყოფ. და როდესაც აქ ნათქვამია, რომ იოანე საბანიძეს მიმართავს სამუელ კათალიკოსი გულმოდგინე ღვთისმსახური იყო, ესეც იგულისხმება, რომ იგი გულმოდგინე ლოცველი იყო, გულმოდგინე მარხველი, იგულისხმება, რომ წირვალუცებს არასოდეს არ აკლდებოდა. აი კვირადღე, როდესაც შენ არ მიხვედი კვირადღეს ეკლესიაში და არ ეზიარე, ის კვირადღე ხო არასოდეს აღარ დაგიბრუნდება. მერე ასეუბნება, ნახეთ, ამავე დროს გულმოდგინედ ცდილობდა სიკეთის კეთებას და შენო შესანიშნავად იცნობ ამ ახალ მოწამესო, აბოსო, მისი ამბავი, ანუ ისტორია შესანიშნავად იცი, რომელიც ახლახანს ეწამა ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნის ქართლის მეოხად ქრისტეს მიმართ. აქ შესანიშნავად ჩანს რა სწავლებასაც წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია გვაძლევს წმინდანების შესახებ. რა სწავლებას გვაძლევს, რომ წმინდანები არიან ჩვენი შუამდგომელნი და შუამავალნი ღმერთთან. ამიტომ ჩვენ მუდმივად უნდა ლოცვით წარვდგებოდეთ წმინდანების წინაშე, უნდა ვევედრებოდეთ მათ შეწევნას. მით უფრო ისეთ მოწამეს, როგორც აბო თბილელია, რომლის შესახებაც შემდეგ ნახეთ რას ამბობს, მნებავს, რომ დაიწეროსო
აი ამ სანატრელი მოწამე აბოს მარტვილობა. მარტვილობა. მარტვიროს ჩვენ ვისაუბრეთ შუშანიკის შესახებ და განმარტეთ მაშინ ნიშნავს მოწმეს. მარტვიროს ნიშნავს მოწმეს. ესე იგი მარტვილი ეწოდებოდათ იმ ადამიანებს რომელთაც როდესაც სთხოვდნენ ან უბრძანებდნენ ეღიარებინა ქრისტეა ჭეშმარიტი ღმერთი. შენ ასე გწამს და ისინი იტყოდნენ რომ ქრისტეა ჭეშმარიტი ღმერთი, აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, ქრისტეა ღმერთი ყოველთა ზედა. აი ამის გამო რომ დაამოწმებდა რომ ქრისტეა ჭეშმარიტი ღმერთი, ჭეშმარიტება არის წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია. ჭეშმარიტება არის წმინდა წერილი, ანუ სახარება, ამის გამო მას წამებით მოკლავდნენ. და გამომდინარე იქიდან რომ ყველა ადამიანი ვინც ამოწმებდა რომ ქრისტეა ჭეშმარიტი ღმერთი აწამებდნენ, ამიტომ ამ მოწმეებს განზოგად და განივწო უფრო მეტად ამ სიტყვის მნიშვნელობა და ეწოდებათ იმ ადამიანებს რომლებიც წამებულნი არიან, ანუ მოწამენი არიან. ანუ მოწამეა ის, ვინც მოწმეა, ვინც ამოწმებს, ადასტურებს, რომ ქრისტეა ჭეშმარიტი ღმერთი. ამიტომ იგებოდა ძალიან ბევრი სამარტვილე, უამრავი ეკლესია მონასტრები საერთოდ წმინდანების და პირველ საუკუნეებში განსაკუთრებით მოწამეების სახელზე. და კონკრეტულად აი რომელი საუკუნიდან იწყება სხვა წმინდანების, რომლებიც მოწამენი არ იყვნენ, მაგრამ თავიანთი ყოველდღიური ცხოვრების წესით ამოწმებდნენ, რომ ქრისტეა ჭეშმარიტი ღმერთი, მუდმივად ღვთისმსახურებაში და მოყვასისადმი მსახურებაში იყვნენ, აი თუნდაც წმინდა გრიგოლ ხანძთელის პიროვნების და მისი ცხოვრების გახსენება რადგის და იმ უამრავი წმინდანისა, რომლებიც გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაშია გადმოცემული, როდესაც წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას კითხულობ, გონია რომ 60-ში მოგზაურობ. რამდენი წმინდანები იყვნენ იმ დროს, იმ დროინდელ დაოგვარჯეთში. საოცრება, მე ესეთი შეგრძნება მქონდა, ხელახლა რომ წავიკითხე რამდენიმე წლის წინ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება, რომ მე მოგზაურობ არა დედამიწაზე, არამედ 60-ში. აი ამ წმინდანების ლოცვაზე დგას ჩემო ძვირფასებო, არა მარტო საქართველოს, მარტო ამ წმინდანების კი არა, საერთოდ წმინდანების მთელი საქართველოს და როდესაც ეკლესიების შენდება აუცილებლად რომელიმე წმინდა არაწმინდანის ზოგადად, არამედ წმინდა მოწამის წმინდა ნაწილები უნდა იყოს, ისე ის საიდუმლოება, პურისა და ღვინის გარდა არსება, გარდაქმნა უფლის პატიოსან ხორცად და ესე იგი უხსნელ სისხლად არ ხდება. მოწამეებზე დგას ეკლესია. მათ შორის ისეთ მოწამეზე, როგორიც არის აბო თბილელი. და ეს ცხოვრება უნდა აღიწეროსო პირველი მოწამეების მსგავსად. აქ იგულისხმება, აი რამდენი ინფორმაციას ვაცდის ეს რამდენიმე წინადადებაც, რომ იმ დროს ქართველები იცნობდნენ ძალიან ბევრ მოწამეებს. მათ სახელზე იწერებოდა წიგნები ქართულად, უნდა ვიგულისხმოთ. ამავე დროს იგულისხმება, რომ ბერძნულ ენას შესანიშნავად იცოდნენ დასავლეთ საქართველოში ბიზანტიის გავლენა იყო და იქიდანაც შემოდიოდა, ვისაც სურვილი ექნებოდა აუცილებლად ხელმისაწვდომი გახდებოდა მისთვის წმინდანთა წიგნები, მაგრამ როდესაც ქართველობა თანდათანობით ეცემა სულიერად, ზნეობრივად, მატერიალურად, ეკონომიურად კნინდება და უამრავ ცოდვაში ეფლობა, ქართველებს უკვე ვეღარ წარმოუდგენიათ, რომ მათი წიაღიდან შესაძლოა შობილიყვნენ დიდი წმინდანები. და ისეთ მდგომარეობამდე მივიდნენ იმ დროინდელი ქართველები, რომ საქართველოში მოწამე წმინდანებს დიდ პატივს აღარ მიაგებდნენ. მარტო ბერძენ წმინდანებს და მსოფლიო წმინდანებს სცემდნენო პატივს. აი ამ თვალსაზრისით დიდად მნიშვნელოვანი იყო აბო თბილელის მოწამებრივი ღვაწლი და მის შესახებ ამ წიგნის ესე იგი დაწერა. ეხლა კურთხევას აძლევს ეს სამუელ კათალიკოსი შეგვეციოს მისი ლოცვა. ეს უნდა დაიდოსო წმინდა კათოლიკე ეკლესიაში. კათოლიკე რო წერია, კათოლიკური კი არ იგულისხმება. კათოლიკა ნიშნავს საყოველთაო მსოფლიოს და მსოფლიო საყოველთაო ეკლესია არის მართლმადიდებლური ეკლესია და ვინც დღეს ატარებს კათოლიკე ეკლესიის სახელს, მათ თვითმარქვიულად მიისაკუთრეს
ეს სახელი, ნუ ამაზე მე არ გავაგზელებ ვრცლად საუბარს. რატომ უნდა დაიდოს ეს წიგნი ეკლესიაში? იმიტომ რომ ვინ ჩვენ შემდეგ მოვლენო, ანუ მომავალმა თაობებმა ის მოიხსენიონ, გაიხსენონ და მის მიხედვით წარმართონ თავიანთი ცხოვრება, მას მიბაძონ, აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, მომბაძეთ მე, ისევე როგორც მე ვბაძავ ქრისტეს. ჩვენ წმინდანებს რომ ვბაძავთ, წმინდანების მეშვეობით ქრისტეს ვბაძავთ, იმიტომ რომ წმინდანები თავიანთი ცხოვრებით ქრისტეს მიემსგავსებიან. და ადამიანის უმთავრესი დანიშნულება გახლავთ დიდება ღვთისა, ღვთისმადიდებელნი უნდა ვიყოთ და მიმსგავსება ქრისტეს. ნებისმიერი ასე იგი წიგნი დოგმატიკის შესახებ რომ გადაშალოთ, ყველგან სადაც არის სარჩევი ადამიანის დანიშნულება, თქვენ იქ ნახავთ, რომ ადამიანის უპირველეს დანიშნულება სწორედ ეს არის. დიდება ღვთისა, ღვთისმადიდებელნი უნდა ვიყოთ. რაც უფრო მეტად შეიცნობს ღმერთს ადამიანი, მით უფრო მეტად ყვირობს ყოველივე იმით, რაც ღმერთმა შექმნა. და არაფერი აღარ შეუძლია გარდა იმისა, რომ ადიდოს ღმერთი. აი სასუფეველში წარმოიდგინეთ წმინდანები, ანგელოზები, ღმერთთან თანამყოფნი, რა შეუძლიათ ამ დიდებულებას რომ ხედავენ, რაც ღმერთია, თუ არა ის რომ ადიდონ ღმერთი. დიდება შენდა ღმერთო ჩვენ. დიდება შენდა. და როცა ადამიანი ღვთის გარეშე ცხოვრობს, ის ღვთისმადიდებელი როგორ იქნება? ერთი წმინდა მამა კარგად ამბობს, რომ ყველასა თასო ძალიან შორიდან უყურებსო ადამიანი. მეგონია რომ პატარაა, იმიტომ რომ შორიდან ხედავს. ძალიან შორს არის იმ თისგან და რაც უფრო უახლოვდება თას, თვითონ პატარავდება და მთა იზრდება. და თავისი პატარავის გრძნობს. ასევე ვართ ჩვენ ადამიანები, რაც უფრო შორს ვართ ღმერთისგან, მგონია რომ აი ჩვენ ხელა რა. ეხლა ნახეთ ეს რას ამბობს. ლოცავ და ჩემი ხელით ჯვარს გადაგწერ და შენც ღვთის მამისძისა და სულიწმინდის შეწევნით ისევე როგორც ღვთისმშობლის, მოციქულების, მახარებლების, წმინდანების, მოწამეების მეუხებით შეუდექიო სრული ჭეშმარიტების გადმოცემა. ეხლა აქ ყოველი სიტყვა არის მკაცრად განსაზღვრული. როცა სამუელ კათალიკოსი იჯდა და ამ წერილს წერდა, ბუნებრივია რომ ის ყოველ სიტყვას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდა, ხო ასეა? აი ცნობილი ამბავია ეს ბევრისთვის. თუ ყველასათვის არა, ერთხელ ილია ჭავჭავაძის მე მგონი ეს თქვი ერთხელ გაუარეს მეგობრებმა, სულიერმა მეგობრებმა, მოჭინახულეებმა ქართველი ერისა და სთხოვეს რომ მათთან ერთად წასულიყო ერთ-ერთ ნადიმზე, სადაც დაპატიჟებულები იყვნენ და რა თქმა უნდა ყველასთვის დიდი ბედნიერება იქნებოდა ილიას თუ მივიდოდა. ილიას სინათლე იმ დროს რაც იყო ის ეთო, იჯდა განმარტოვებული, განხოლოებული და რაღაცაზე მუშაობდა. და რატო არ წამოხვალა უარი უთხრა ილია? 5 წუთიანი სიტყვა მაქვს წარმოსათქმელი. შეთვის 5 წუთიანი სიტყვა რა არის, არაფერი არ არის. მაგის გამო შეიძლება რომ აქ დარჩე და ჩვენთან ერთად არ წამოყვიდეო. და მეორე დღეს დილით იმავე გზაზე გამოიარეს და ნახეს რომ ილია ისე ვიჯდა და მუშაობდა ქაღალდების გროვაში იჯდა. ესე იგი ილია მიცოდა რომ მის ყველა სიტყვას ქონდა განსაკუთრებული მნიშვნელობა. აი წარმოიდგინეთ, როდის წერს ამას სამუელ კათალიკოსი, დღეს ვხედავთ რუსთავში. აი რამდენიმე ადამიანი ვარ და ვისმენთ სამუელ კათალიკოსმა რა დაწერა. ესეც ხონდა მას გათვალისწინებული, იმიტომ რომ ეს იმდენად დიდი ქართველი იყო, მარტო თავისდროინდელ საქართველოზე კი არ ცხოვრობდა. ეს განსხვავებული იყო იმ ქართველებისგან, რომლებიც ფიქრობდნენ და ესაც ფიქრობენ, მე თუ არ ვიქნები ქვაქვაზე დარჩენილაო, მომავალ თაობებზე ფიქრობდა ისევე როგორც თითოეული ჩვენთაგანი, მარტო ჩვენზე ხო არ ფიქრობთ. ჩვენ ფიქრობთ ჩვენს მომავალ თაობაზე. მარტო ჩვენ შვილიშვილებზე ხო არ ფიქრობთ. ყველაზე ვფიქრობთ. და ვფიქრობთ მომავალში როგორი იქნება ჩვენი უსაყვარლესი და უთქმილესი, მართლაც მრავალწამებული და მრავალტანჯული სამშობლო პირველ რიგში ჩვენს ხელში, გადაგვარებული ქართველების ხელში. ჯვარს გადაგწერ. და მერე როდესაც პასუხობს ეუბნება რომ მეო აღვივსე ძალითო შენი ღვთისათნო წმინდა ლოცვისა და ჯვრის გადაწერის მეშვეობითო ისეთ უღირს ადამიანზე როგორიც მე ვარ. ესე იგი ჯვრის გადაწერას, ჯვრის გადასახვას აქვს უდიდესი ძალა. და ეს სიტყვა ჯვრის შესახებ ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ იმ დროებაში, როდესაც ადამიანთა
დიდი უმრავლესობა არის ჯვრის უარყოფელი. და ჯვარს არაფრად არ მეიჩნევს. არის სხვადასხვა სექტები, სხვადასხვა რელიგიები. ფაქტობრივად ჯვრით, ქრისტეს ჯვრით კაცობრიობა განყოფილია ორ ნაწილად. ჯვრის თაყვანისმცემლები და ჯვრის უარყოფლები. ჯვრის ტვირთველები და ჯვრის შეურაცხყოფელნი. და გამომდინარე აქედან ადამიანი, რომელიც ჯვარს უარყოფს და ჯვარს შეურაცხყოფს, ის ღვთის ძალას და ღვთის შემწეობას არის მოკლებული და როდესაც ჯვარს გადასახავს, როდესაც ამ წერილს წერს მომავალ ავტორს აბო თბილელის მმართველობისას უდიდეს ძალას იღებს ის და შემთხვევითი არ გახავთ ის ფაქტი, რომ არა მარტო ზეციურ სასუფეველში, არამედ აქ დედამიწაზე წმინდანთა კრებული კი არა მხოლოდ, არამედ ყველა ჭეშმარიტი ქრისტიანი ადიდებს ღმერთთან ერთად, ყოვლადწმინდა მარიამ ღვთისმშობელთან ერთად თაყვანსცემს, მაგრამ თაყვანსცემს არა როგორც ღმერთს, ასევე ჯვარს. ვისი შეწევნით უნდა დაწერო შენ ეს ნაწარმოები უტყუარობით და ჭეშმარიტებით? ღვთის, მაგრამ მე ნახეთ რას ამბობს, მამისა და ძისა და სული წმინდის შეწევნა. ესე იგი, ღმერთი მარტო მამა კი არ არის, როგორც რელიგიების დიდ ნაწილს გონია. ღმერთი მარტო ძე კი არ არის, როგორც სხვადასხვა სექტის წარმომადგენლებს გონიათ. ღმერთი მარტო სული წმინდა კი არ არის, როგორც მაგალითად 50-იანელებს გონიათ. არამედ ღმერთი არის მამა, ძე და სული წმინდა, ერთარსება და განუყოფელი. უფალი, როდესაც მაღლდება ზეცად ელეონის მთიდან, რას უბარებს, მოციქულებს, რაც გასწავლეთ, ის ასწავლეთ. წადით და მოიმოწაფეთ ყოველდღე წარმართნი ყველა ხალხები და ნათელსენდით, ანუ მონათლეთო სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ და ახამე ყოველდღე თქვენთან ვარ ვიდრე აღსასრულამდე ამ წუთისოფლისა, ანუ ამ ქვეყნიერების. ესე იგი, მონათლეთო სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისა. ასე კი არ უთხრა სახელებითა, იმიტომ რომ ღმერთი ერთია. და მისი სახელია მამა და ძე და სული წმინდა. და ეს სამი ერთია. აი როგორც იოანე ღვთისმეტყველიც ამბობს, სამნი ამოწმებენ ცაში მამა და სიტყვა და სული წმინდა და ეს სამი ერთია. ეს სიტყვა არის თვით ქრისტე, ძე ღვთისა, ასე იწყება იოანეს სახარება, პირველიდან იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღვთისა თანა და სიტყვა იყო ღმერთი. ეს ქრისტეს სახელია, მაგალითად იგივე იოანეს სახარებაში, იქვე სადღაც მე-14 მუხლია თუ არ ვცდები პირველ თავში, სიტყვამ ხორცი შეისხა. ანუ ძე კაცისა განკაცდა. და ეს სამნი მამა და სიტყვა და სული წმინდა, მამა, ძე და სული წმინდა ამოწმებენ ცაშიო და ეს სამი არის ერთი. ეხლა სამი როგორ არის ერთი და ერთი როგორ არის სამი, ეს არის უდიდეს საიდუმლოება. ჩვენ ამას ვერ ჩავწდებით. ამიტომ ჩვენ ამას ვიღებთ რწმენით. სახარებაში ბევრი რამაა ისეთი, რასაც ჩვენი ადამიანური გონებით ვერ გავისიგრძეგანებთ, ვერ შევიცნობთ, ვერ შევიმეცნებთ და ვერ გავიგებთ, მისი დანახვა მხოლოდ რწმენის თვალებით შეიძლება. შენ უნდა ირწმუნო, რომ ეს ასია. და ვიღაცას სწამს და ვიღაცას არ სწამს. ეს ბრძენი ადამიანი სამუელ კათალიკოსი არაფერს არ ამბობს შემთხვევით. ყველა სიტყვას ანიჭებს განსაკუთრებულ მნიშვნელობას და გამომდინარე იქიდან, რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი მერყეობს, რომ აი ხა დღევანდელი ქრისტიანები ადიდებთ თქვენ ყოვლადწმინდა სამებას, თორე ძველ საქართველოში ასე არ ყოფილა, ბატონო, წამება წმინდისა მოწამისა აბოსი. დაწერილი, ესე იგი 680 და 690 წლებში და ყველაზე ძველი ხელნაწერი მადლობა ღმერთს არის მე-9 საუკუნის. ჩვენი ძველი წინაპრები ყოვლადწმინდა სამებას ადიდებდნენ, მამას, ძეს და სული წმინდას, ერთარსებას და განუყოფას. აღიარებდნენ წმინდანებს. წმინდანებს ევედრებოდნენ ჩვენი ერის გადარჩენას. წმინდანების შესახებ უამრავი წიგნები იწერებოდა. ყველას არ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ წიგნი ჰქონოდა, ამიტომ ეკლესიაში რომ დადიოდა მრევლი, გამოვიდოდა მისი ხსენების დღეს, რომელ დღესაც იყო ხსენება და წაიკითხავდა ამ მოწამის შესახებ იმ ნაწარმოებს, რაც იყო დაწერილი. ეხლაც ასე აი, ვდლები
რომლებიც ემზადებიან ქადაგებისთვის და ქადაგებენ, როდესაც რომელიმე დღეს ამა თუ იმ წმინდანის სენების დღეა, აუცილებლად უნდა მოუთხრობდნენ, ან უკითხავდნენ ამის შესახებ მათ მრევლს, რომ არა მარტო სულიერად, არამედ გონებრივადაც ვიზრდებოდეთ უფლისა მიმართ. ეხლა როდესაც ეს წერილი მიიღო იოანეს საბანისძემ, ბუნებრივია რომ მისთვის იოლი არ იქნებოდა ამ გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ვინ ჭეშმარიტი ქრისტიანია, ის ფიქრობს, აი როგორც აბრაამ მამამთავარი ფიქრობდა, რომ ღვთის წინაშე და ღმერთთან შედარებით მე მტვერი ვარ და მიწავ. მატლ ვარ და არაკაცო, როგორც დავით წინასწარმეტყველი ამბობდა, უღირსობის განცდა ჰქონდათ საკუთარი ღვთის წინაშე. გლახაკობის, ნეტარიყვნენ გლახაკნის სულთა გლახაკობა ნიშნავს იმას, რომ ადამიანი აღიარებს თავის სრულ არარაობას ღვთის გარეშე და ღმერთის წინაშე. არაფერი არ არის. და როდესაც ადამიანისთვის ღმერთი არ არსებობს, საკუთარ თავს გარდაქმნის ღმერთად და თავისი თავის ღმერთი ხდება და იმას შეუძლია მე თქვას, მე ვარ სახელმწიფო, მე ვარ ღმერთი და გახსოვთ თქვენ წარმართულ საუკუნეში ხანდაკებებს დგავდნენ იმ იმპერატორებისას, რომელთაც ღმერთად სახავდნენ. ეს იყო სრული კერპთაყვანისმცემლობა. მაგრამ ნახეთ, იცის რა ბრწყინვალედ წმინდა წერილი, მან იცის რომ მურჩობა არ უნდა გაუწიოს კათალიკოსის კურთხევას, რადგან სოლომონ ბრძენისგან მას ნასწავლი აქვს, რომ ურჩიშვილი წარსაწყმენელს მიეცემა. ურჩობა არის უდიდესი ცოდვა. ამიტომ ჩვენ მუდმივად უნდა აღვასრულებდეთ მშობლების კურთხევას, შვილები. მშობლების ნებას უნდა ვემორჩილებოდეთ ყველაფერში, გარდა ერთისა. თუ ისინი გვაბყოლებენ ქრისტეს მიმართ, გვაბყოლებენ სარწმუნოებისაკენ მიმავალ გზაზე, აი როგორც ეს გააკეთა მაგალითად აბუ თბილელმა, რომელმაც დედაც მიატოვა, მამაც მიატოვა, და-ძმაც მიატოვა და ქრისტეს სიყვარულით ჩამოვიდა საქართველოში და საქართველოში ეწამა მისთვის, ვინც ყველაზე მეტად შეიყვარა უფალი ჩვენ და მაცხოვარი იესო ქრისტე. მაგრამ ამავე დროს იცის რომ ბრძენის ზირაქისგან უსავლია მას, რომ შენზე ძლიერს ნუ გამოიკვლევ და შენზე ღრმას ნუ გამოიძიებო. ანუ ძალიან რთულია დასაწერად და აღსაწერად აბუ თბილელის ცხოვრება, მაგრამ როგორც გითხარით, გამომდინარე იქიდან რომ მან იცის ადამიანი პირველი რამ დაღუპა, ურჩობამ დაღუპა, ხო? როცა ზეციური მამის ნებას არ დაემორჩილა, არ აღასრულა, არ შეასრულა, არ დაიცვა ის მცნება ერთადერთი, რაც ღმერთმა 60-ხეშივე დაუწესა ადამიანს მარხვის მცნება, ანუ თავშეკავების მცნება და მიიღო ის ნაყოფი, რომელიც მას არ უნდა მიეღო, სიკეთისა და ბოროტების შეცნობის ხიდან. თავისთავად ხე კი არ იყო არსობრივად სიკეთისა და ბოროტების შემცველი. აი, როდესაც ეს მცნება დაარღვია, მარხვა დაარღვია და მიიღო ეს ნაყოფი, რა უბედურებანის მოუტანა მერე ამ ცოდვამ, მერე მიხვდა, რომ ბოროტება არის, როდესაც ღვთისნებას არ ასრულებ, დაარღვია ხო მორჩილება და მორჩილი არ ახარ და როდესაც ურჩობას იჩენ. მასადამე ურჩობა ღვთისა არის ბოროტება და მორჩილება ღვთისა არის სიკეთე. და სიკეთისა და ბოროტების შეცნობის ხე იმიტომ არის, რომ შეიცნო, როდესაც ეს მცნება დაარღვია ამ ხესთან მიმართებაში, იმ ნაყოფთან მიმართებაში, რომ ურჩობა ბოროტებაა, ღვთის მიმართ ურჩობა, ხოლო ღვთისნებისადმი მორჩილება და ღვთისნების აღსრულება, რაც მის მცნებებშია გამოხატული, ანუ მისი მცნებების დაცვა, ეს არის უდიდესი სიკეთე. ამიტომ ეს სიკეთეს ავირჩევო. მიუხედავად იმისა, რომ მან იცის, რომ არ არის ისეთი ღირსეული მწერალი, ისეთი პიროვნება, რომელსაც შეუძლია ესეთი ღრმა საკითხი, როგორიც არის მოწამეობა აბუ თბილელისა, საკადრისად გადმოსცეს, მაგრამ თავს იმით ვიმხნევებო, რომ თქვენი წმინდა ლოცვაო და თქვენი მარჯვენითო ჩემნაირ უღვის ადამიანზე ჯვრის გადაწერა შემაძლებინებს, რომ ეს საქმე აღვასრულო, გულმოდგინებას არ დავაკლებო და კვლავ სოლომონ ბრძენის სიტყვები
მოხავს, როდესაც სოლომონბრძენი მოგმართავს თითოეულ ჩვენთაგანს, რომ მივბაძოთ ჭიანჭველას და გავხდეთ ისეთივე შრომელი, როგორიც ჭიანჭველები არიან. აი ვისაც უყურებია ჭიანჭველა როგორ შრომობს, რამდენ შრომობს, თავიზე მძიმე თვითს ეზიდება, ხო? და როგორც ვიცი, ყველაზე ღონიერ არსებად ითვლება თელს დედამიწაზე, იმიტომ თავის წონაზე რამდენჯერმე 10-ჯერ მეტი ეთქვემძანეთ ტვირთი მიაქვს. და ამ ძალას ვინ აძლევს ამ პატარა ჭიანჭველასაც, რა თქმა უნდა, ღმერთი აძლევს. ეხლა როდესაც ამბობს ეს სამუელი კათალიკოსის წერილზე ივანე, რომ მე უგრისი ადამიანი ვარო, ეს მოჩვენებით თამდაბლობას იჩენს, თუ მართლა ასეთი განცდა ქონდა, ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. არიან ადამიანები, რომლებიც თამდაბლობით კეკლუცობენ ხოლმე, რომ არა, სცანებ ჩემო ბატონო, ამ დროს შეერვეთყვი, რომ ანიჭერე, რა სცანებ, გულში ფიქრობ, ნიჭერი კი არა, გენიოსი ვარო, რა ნიჭიერ, არა, ჩემო ბატონო, როგორ გეკადრება. და ამ ადამიანებს, რომლებიც ჭეშმარიტი ქრისტიანები იყვნენ, რომელთაც ქრისტიანულ ეკლესიური ცხოვრებით შეცნობილი ჰქონდათ აი ამ ცნების აღსრულების ყვალობაზე რას ნიშნავს ნეტარი იყვნენ გლახაკნის სულითა, ან რას ნიშნავს ნეტარი იყვნენ გლოვარენი, რამე თუ იგინი ნუგეშინის ცემული იყვნენ, ეს ადამიანები ყველა ამ ცნებას აღასრულებდნენ ცხოვრებაში და ჩვენ ცნებებს შევიცნობთ იმის ყვალობაზე, რამდენად აღვასრულებთ. თუ შენ ცნების აღსრულებელი არ ახარ, შეიძლება ზეპირად იცოდე, მაგრამ წარმოდგენა არ გექნება, რას ნიშნავს ეს ცნება და რაოდენ სიღრმეს შეიცავს თითოეული ამ ცნებათაგანი. აბა თქვენ რა გონიათ ეხლა აბრაამი რო ამბობდა, რომ წვერი ვარო და მიწაო, ფიგურალურად კი არ ამბობდა, ან მეტაფორულად, ან გადატანით ტროპულად. ის რეალურად განიცდიდა ამას. იმიტომ რომ იცოდა ღმერთი ვინ იყო. რამდენადაც შეუძლია წმინდა ადამიანს რო იცოდეს. ასევე დავით წინასწარმეტყველი, რომელიც სული წმინდი შთაგონებით წერდა, იცოდა ვინ იყო ღმერთი და ამიტომ ის ამბობდა, რომ მე მატლი ვარო და აი მატლი ვარო მასთან შედარებით. არარაობა ვარო მასთან შედარებით. ეს იცოდნენ ჩვენმა დიდმა წინაპრებმა, მათ შორის ასეთმა დიდებულმა მწერალმა, უდიდესმა მხადაგებელმა, დიდი მხადაგებელი და მჭერმეტყველი ადამიანი იქნებოდა. მჭერმეტყველების ნიმუში არა ფაქტობრივად, რასაც ვკითხულობ ამ პირველი თავი მაქვს განსაკუთრებით მხედველობაში, ეს არის საოცრება.